Всё? მე რა ჩანს მითხარი? შენ და მანქანა და ყველაფერი. კაი, ვიდეო აგაცშო. კაროჩე, გამარჯობა ხალხო. ესეთ ვიდეოს წერთ პირველად, კაროჩე, რა ვიცი. სათმაკაცო. ვიდეო თუ იქნება, რა ვიცი, კრებული იქნება წესით რა. რაც იქნება, იქნება რა. ჯიგულ პონჩი, რასაც ვაპირებთ, მათით იქიდოს გონი კამერა. მოდი. მე, ეს კაცი. კაროჩე, ეს მანქანა, ეს მაო, უნდა გვასახელოს. მე შედესების დასარბევად. მოდი ახლა კაპოტი გავავალო. აი სვა. ახლა ისე გული ხოდია. ვა. ეხლა მოხდა რა ცხენები. ვა. 3-0 უამნუსო შემშვები, ორიგინალი კანადენის ფილტრი, კოსპიდის გამშვები ზაო. აგე, ჩაახედე. ანტიფრიზის ბოთლები, ყველაზე ხარ. წინ რა სპორტა უკანაც არის. მოძრაობს. ეგ არის რა, ანუ უნდა გვასახელოს რა. იმედი გაქვს? იმედი კი არა, დავტყნავ. 1-2011 გამეშოს პლატინუმი რა, რომ იაღოვეც მაგაც ყავს, ეგეც წამოვა, მერე დაგვეწევა კადრებში. როცა ჩვენ პონჩი ვისწორეთ ბიჭები, თუ გაგისწორდებათ, რა ვიცი, მაო თქვენს უყურეთ. თემა რა, კრებული იქნება გაზაუბების რაღაცა ჩვენ პონჩი, რაღაცა რაღაცა და წესით კაი ვიდეო გამოვა რა. მანამდე ეს გადაღებულები მაქვს რაღაცებთან ზაეზდი. მოკლედ, დაახლოებით 250 ხენზია, შემშვები, გამშვები, დაუნასტროიკებათ რაღაცა და ისეთი არაფერი რა, ლახანკაა რა. აქ უაზე ხარ მთელი, რა ვიცი, აჰა. ურამო, ერთი მანქანა კიდე მოკლავს. პრუჟინები გვაქვს, კილოები გვაქვს, წყლები ხო გვაქვს, კაროჩე და რავი რა. მოდი. ე! სად არის ძმა? აა, იმას საბასა აქვს. კაროჩე ეგ არის რა. წავედით. წავედით. დანარჩენი გზაშიც დაგვეწევა რა. გადავქოქო მოსტრი ჩემი. დაქოქე. ეგ დაიქოქა იგე. თემა? წავიდეთ. ესე იგი, სალამი. მერსედესები შეკრება არისო. კაროჩე, რუსთავშიო და მივდივართ რა. მერსედესნიკის სასტავი რა. ეს გუროს ხეცი. რამდენი ჩანს ხო გურო? ვაიმე. ეს უნდა დაიწყოს. ვაიმე. 51 წელს უნდა გამოცეთ. ვინც არ იცოდეთ გუროს მანქანა 4 და 4 შემსვებით არის სტოკია ძმა. მოკლედ გადავიღებთ რა ვისაც შავხევთ და მერე მოვთაგავთ და მერე დავცინებთ. ბიჭო, რა კაი, კაი. კონდიციონერს დააჭირე და ისე ქენი. კონდიციონერს დააჭირეთ, კონდიციონერს. აი ეს, აი. კაი. იო, ეგ კიდე. მაჩი მაღალი ჯმა. რა? ჩაიხედე, იმენა. უკვე. არა რა, ეს კიდე ორი თვე გაყოფა ძმა ეს რა. მა, ბელია. ბიჭო, აი ეს არ გაიხსას, ბიჭო, 180 რა დაოფ. თავი აქენი? შევეცი ეს კლასი. PlayStation-ია რამე? ახი ძმა. PlayStation შევეცი. გამოშტერდა. მე მეტი ინტრანულ ტრინოლთან მაინტერესებს მაგრად. რა, ეონონებში ხო? შანსი არა. გაკეთებულია? არა, სტოკი არის მაგარი. აი მაშინ რომ მოვიტანო ფუჭა დააჯღობ. არაფერი მერსედესები არ შეკრებილა, ან მოუჭირის რა ბებრებმა რა. აქ კიდე სასტავი შეიკრიბა. გართი ამიდის. აი მას გაუგორდეთ. ჩემი აზრით, თქვენი აზრით? მიყვარხარ მე შენ? მე შენ? კოშკურად. ძმა, ისინი ვაფშე რა შვება. ვა, ბოზი ვიყვაი რა. შენი მანქანა დამათვალიერებია რა. შენი მანქანა დამათვალიერებია. მედი. ბიჭო, ხო ახლა. ბოლო წელი 2011-იანი 5 ენჯელები ანთე? ენჯელები ანთე. თემა რო. ცალი მხარე ატრაკებს გავჩი. რეჩი გვიანაი თუ არა უშვის. უუ. ძმა 19 ესეც პატარა რატო ჩანს? N55 არის, stage 1 არის. კაროჩე 350 ცხენი რა სადღაც. აუ. ერთ რო გავალთ ახლა კიდე ერთ ვსადოთ? ვსადოთ ერთიც რა. უკან პლანშეტები და ამბები ცოტა ნაგავია უკან, მაგრამ დაიგირიც. კაროჩე ძალიან სვიჟი რა ბიჭო. აუ ბიჭო რა მაგარია, ბიჭო. ძმა თუ მაგარი არ იყოს. მართლა მაგარია ძმაო. მართლა პიზდეც. მართლა პიზდეც, აგე იმას. ჯღამას უნდა ამ მანქანის დაცევა თო. არა, მერე ქურდა ჩაერთო თემაში. რატომ ძმა, ჩაწია. ეს 335 აი 335 IS. 335 IS მეგობრებო. ეს აუ, ამ ფარმა კიდე გაატრაკა. ნუ მიღებ! კაროჩე, აგერ ძმაო, ერთადერთი მერსედესი რომელიც მოვიდა. ეს BMW-ები ხუაზე ხარ. საბა, ეხა შენ თვითონ თქვი მერსედესებმა რა ქნეს? მერსედესმა რა ქნეს? ხო. აი, წავედი იმას. აგერ ძმა, მგელი. ლომებს. სხვა არაფერს არ ვიტყვი რა. ხო და რა ქნეს მერსედესებმა თქვი? ო, რა ქნეს და მოაცურეს ძმა და ჩემ გარდა არავის არ უცურავია. ხო შევეცი. აი პროსტა აი ამდენი BMW-ები დგანან და არავინ არ ასრიალებს ძმა და რავი ძმა, რავი. აა მიდით მოაცურეთ ეხლა ვიღაცა. ბაგრიშკები? არა. შენა? არ ცურავს რა, ყველა შე. კაროჩე ძმაო, შეიძლება მასწრებენ, მაგრამ ჩემი 2 ლიტრას წვავს. ეს მერსედესიც დააფიქსირებია რა. წამოვალ, თუ გინდა ხოდის ეს აქ იდგა და ვერ შევამჩნიეთ მანამდე, ანუ შეკრებაზე ესეც იყო. ხოდის პონჩი. აი ის მართლა არის, აი მოვიდა ძმაო, ნამდვილი ნაგავი მერსედესი. იმას შევეცი 20 XP. გავაჭირეთ 60-დან და ბენზინი აღარ იაღოვენ რა, ვერ უძლებს მე რა. კაროჩე აი რა მანქანები ყავთ ეს მერსედესი გაკერია თქვი. ძმა მერსედესის გასაპობად მოვედი რა. აბა არ დავხვდები. მე შენ არ გიდგები ძმა. რაო? აუ ერთი პავორტი. 4 კაცს ჩავიცვალ ძმა და ისე დაგიდგები. 4 კაცს ჩავიცვალ და დაგიდგები. მე თუ არ 4 კაცს მე ავარჩი. ბიჭო, ოღონდ ჩემ მანქანას დაედება ბრატ. მძიმეებს აარჩევს ეხლა. დაედება უკან, თორე გამკეთებელი ვარ. ხო და გეონებ 4 კაცს ავარჩი. ბატი კაროჩე მე ამ წლის ბოლოს დავდგეთ მე. ამ წლის ბოლოს? ბოლოს? ხო, ამ წლის ბოლოს თუ არ გაკეთებ. F-აც ბაზარია, F-ად ტრინოს ხომ მოიყვან? სტოკზე ნებისმიერზე გაგაწევ. ისიც ხო იყო რომ კალიბრები ვიქნებით. ბაზარია. ვიყავით რუსთავში, ვითომ მერსედესების შეკრებაზე. თურმე 6-ზე შეკრებიდნენ, კაროჩე. ჩვენ რომ მივედით უკვე დაშილები იყვნენ. ტყუილად დავწვით ბენზინი. ჩვენ კი გავგორდით ერთმანეთში, მაგრამ მაინც გაასწორებდა რა მერსედესებში დაჩაგვა რა. ხო და შემდეგზე რა ვნახოთ თუ რამე სადმე რამე გაიჩნდება. შევეცდები გადავიღო აი ეს ჩვეულებრივი თემები, რა ბიჭები რო გავალთ რაღაცა ეგეთ ჩვენ პონჩი ვიდეოები რა და კრებულს გავაკეთებ ხოლმე რა. ისეთი არაფერი რა. ეგ არის და დროებით აბა.